드론이에요. Memindanichodes, Telmat, Finisis, Mosakleoba, Misrom, Hipódromis, Territoriase, Sadas, Guia Udesierma, Ayam, Metzamente, Zameti, Nomeri, Zameti, Sachnis, Ezum, Trianat, Mituisa, Etim Kaveni, Misa Sagaranis, Darchenimi, Imisaro, An Hanzari Mochtes, An Daimero, An Sagazum, Mankanam, Shemo Waros, Sacht, Quelaperi, Shemo Ragues, Ak Nargaubi, Gonzalian Kargi. Mamrawan tsmiani aiges ekhlan bates mitsas magant magan kides tak tsalian bevri khe gai ikhna gantrini dnes moiqvanes kurdulat teknika ta ragat saknes chenemblobas itskemen ratom itskemen ghamit chemtvis es gaugebaria da me minda itsodes telma dgevandelma akhlad archeulma Parlamentis წევრებმა და იმთავრობის წევრებმა რომლებიც ხვალზეგ თავიანთ ადგილებს დაიკავებენ რომ ხვალიდან მოვიდნენ რათა თბილისს არ თმევენ იმ ფილდებს რომლებითაც ჩვენი შვილები და შვილიშვილები სუნთქავენ მიხვათ იმისა რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი პრაქტიკულად დასრულებულია ის მაინც თილობს ჯერ კიდევ იშოვოს ძალიან დიდი კორუფციული სახსრები ქალაქ თბილისის და ცირე რაოდენობით შემორჩენილი ბაღბარკების განადგურების ხარჯზე ამის ნათელი მაგალითია იპოდრომი სადაც აი ამ გარდამავალ პერიოდში ცდილობენ კიდევ გაანადგურონ ათობით ხე მოჭრან ისინი რათა აშენონ კორპუსი და ამის ხარჯზე იშოვონ დიდი ფული უგულავამ ვანომერაბიშულმა უდესიანმა და სხვა იმპირებმა რომლებიც არიან წლების განმავლობაში დაკავებული იპოდრომისათვის სხვა სასოფლო მნიშვნელოვანი სივრცეების განადგურების ბიზნესით რათა იშოვონ ფული იმ ხეების ხარჯზე რომელსაც ოქროს ფასი აქვს თბილისში რადგანაც ჩვენთან საქართველოსში და თბილისის შემთხვევაში სიმსივნურ დაავადების მაჩვენებელი არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი, რაც პირდაპირ შედეგია დაბიზრებული საწოვის ბიზნესსა, რომელსაც ხელისუფლება აწარმოებს და იმ ხეების განადგურებისა, რომელიც ერთ-ერთ დამცავ ფარს წარმოადგენს ჩვენი ჯანმრთელობისთვის. შენებლობაზე ამ შემთხვევაში არის თქვენ ისეთ წლების განმავლობაში და ბოლო პერიოდშიც აქტიურად ანადგურებდა ხელისუფლება იპოდრომის ტერიტორიას სხვადასხვა საბაბითა და სხვადასხვა მიზეზით, სხვადასხვა ობიექტების შენებლობით. ჩვენ გახსოვთ, რომ ვიბრძოდით იმ ასე ვთქვათ გზის შენებლობის ძინავდი, რომელსაც არ აქვს სატრანსპორტო დატვირთვა და არის სწორედ აკაშენებული, რათა კორპუსებთან მიეყვანათ გზა. და ეხლა კორპუსების შენებლობა კიდევ უფრო გააქტიურებულია მიუხედავად იმისა რომ ბოლო დღეებს ითვლის ეს რეჟიმი წარმომადგენლების სამშენებლო კომპანიისა გაიგეს რა რომ ჩვენ უკვე ხვალ ვაპირებდით რეაგირებას ამ პროცესებზე ღამე მოვარდნენ ჩუმად რათა მოესროთ ხეების გაჩეხვა და მოსახლეობამ და ჩვენ შეუშალეთ მათ ხელი ამ პროცესში და დარწმუნებულია ბოლომდე შევძლებთ ამ სივრცის შენარჩუნებას და იპოდრომის საავმალოდ აღდგენასაც კი ჩვენ ვიბრძოლებთ თუ გამოვა ხო კარგი ეს მალულად და დამალულად რატო იქცა? ჩვენთან სიტყვა არ დაგიხარჯიათ თქვენ, არ გითქვიეთ ერთი სიტყვა, ვიხარ დასაშენებ. რასაკურველია, ყველანაირი ნებართვები და ყველანაირი ლიცენზია არსებობს ამ კორპუსის შენებლობას. და ხამი არ შემდება, უბრალოდ ტექნიკა მოვიყვანეთ საქართველოს. არა, შეები ჩვენ არ გაგუჩახია ეს ნაკვეთი ესე იქნა შეძენილი ამ მომარაგებაში. ეკონომიკური კომპანია. ექსიტი. ეხლა მინდა დავრეკოთ სამხედრო პოლიციაში, რათა ოფიციალურად დაფიქსირდეს ეს შემთხვევა. ვიმყოფები იპოდრომის ტერიტორიაზე ვაკესაბუთოვოს მხრიდან და აქ არის უკანონო მშენებლობის მცდელობა შემოყვანილია ტექნიკა გაურკვეველი პირები სამუთების წარმოდგენის გარეშე ცდილობენ ხეების ამოთხრას ორმოს ამოღებას და გვინდა რომ მოხვიდეთ და დააფიქსიროთ ეს სიტუაცია და აკვეთოთ უკანონო ქმედება ეხლა ეხლა რა ვუძებს? მე რა ქარავა? მოსახლეობა. რა ისე აქ იყო ქარავა? ყოველ ცოტა ხანი იყო ეხლა და ჩვენ ყოფილია, დიდი ხანია ამ საკითხში.